გამარჯობა მეგობრებო. ესე იგი ვინც მიცნობთ, ვინც არ მიცნობთ, მე ვარ ნოე. ზოგი მიცნობს მანქანით, ზოგი პირადად მიცნობს, რა. მოკლედ ყველას თქონა იყო რომ გადამეღო ვიდეოები. თუ როგორ ვაწყობ ჩემ მანქანას საკუთარი ხელით, რა, ანუ აი ყველაფერად კი რამე მაგაკეთებული. უმეტესი ყველაფერი ჩემი ხელით, რა და ყოველთვის შედეგით შესაბამისი იყო, რა და ნუ მოკლედ 2 თვეა მანქანა გაჩერებული ყავს, ძრავი დავშალე მთლიანი რეფილდის გამო და ამდენი ხანი მითხო ყავს გაჩერებული, რომ 2 თვე ლამის, ანუ ნაწილებს ველოდებით იმის გამო, რომ გვინდა ორიგინალი ყველა დეტალი და ვიწერთ იაპონიიდან Mitsubishis ოფიციალური მაღაზია რა. ამის გამო დაიმთხვა ხალხლები და გადაიწია ყველაფერი რა და ეხა მოვიდა ის დღე, რომ ვიდეოთანში სადაც შემოხარა და ძრავი უნდა ავაწყო. დღეს ეს გეგმა გვაქვს, რომ ძრავი ავაწყო და რა ჩემი მერე იქნება. შემოგთავაზებთ ვიდეოში ამ ყველაფერს და აი მოვედით ადამიანთან. შევხედოთ შიგნით. რაუნდ გუმარია. Minatra. არ მოიწინო მალე მოიხოდები.
close note. This is not the end.